გაუმარჯოს. წეღან კი მოგესალმეთ დილას. და მერე ვთქვი, რომ ახლა მეთქი ყავას დავლო და რაღაცაები მეთქი, მანა და წავიდეთ ბაზრობაზე ვთქვა. ყავა არ დამილევია. იმიტომ რომ გაზი ისეთი თვალებით მიყურებდა, რომ მაგრად შემრცხვა და ნამუსზე ამაგდო და ეს რო არ გამიხიხა, არაფერთ არ შეიძლება და ამიტომ გაზი გავაწკრიალე და გავხიხი. მაგას მერე მიყვა ჭურჭელი, მერე მიყვა სარეცხის დაფენვა და ცოტა ეზო და ასე შემდეგ. არ წავსულვარ ჯერ ისევ ბაზრობაზე, უნდა წავიდე. ხო, სარეცხი დავფინე. ვიცი როგორ მოვახერხე ისე, ზოგი იქით, ზოგი აქეთ. ფისო, რას აკეთებ? თამაჩო ბიჭო. ბაზრობაზე უნდა წავიდეთ, ეხლა ლაშას დაურეკე და გაკვეთილი ქონდა და დაგირეკავ ცოტა ხანშიო. ლაშამ დათვალა, როგორც მახსოვს, ხუთი ცალი მუქი ფერის მინდა. ხუთი ისა რა ქვია? დეკორის შპალიერი, ანუ აქეთ და აქეთ, ანუ პარალელურ იმეებზე ვაკეთებთ სხვადასხვას რა. და იქნა პლასტერი გამოვიცავ. ესე იგი, ამ კედელზე და ამ კედელზე იქნება ერთნაირები. ამაზე და ამაზე ერთნაირები. ანუ ამაზე უფრო ბევრი დამჭირდება, რა თქმა უნდა. ხო და როგორც მახსოვს, თქვა 5 და 7. ხო და მოდი ახლა მე დაახლოებით გავზომავ, სანამ ლაშა დამირეკავს, რამდენი მინდა. ასე ვიყოთ. ასე. ერთ როლონიდან ამოდის სამი დაშვება და რჩება ცოტა. ამიტომ დაახლოებით მაინც მეცოდინება რამდენი ცალი მინდა. მოდი თქვენ ძალიან შორს ხართ. ასე წავიდეთ, ჯობია. აი ესე, თქვენთან ერთად ვივლი რა მოხდა. ეხა ეს კიბეები რო ჩახალართულია. ცოტას გამოვწევ. რო შევძვე. ასე. ერთი, ორი, სამი, ოთხი. ნუ ცოტა ოთხი აქ. არა, ვიცადე, სამი და ერთში ჩავთვალო. ეს ერთი რულონი. ეს ორი რულონი. ნუ აქ ვთქვათ სამი. ნუ ცოტა რაღაცებს დავალებოთ თავი. ჯობია ერთით მეტი მიყიდო და მარტო. ანუ სამი რულონი იქ მინდა. ოთხი. ხუთი. ექვსი. ექვსი მინდა. მაგრამ ხუთი თქვა, ლაშა, ხუთი მახსოვს. მოდი აქ იყოს ექვსი. ჯობია. ეხლა დავთვალოთ აქეთ. იქიდან წამოვიდეთ. იქიდან. ანუ ექვსი ხო? ხო. ერთი. ორი. სამი. ოთხი და კიდე დარჩა ნახე. ესე იგი, ხუთი და შვიდი კი არა. რვა და ექვსი. კი, ოთხი. მიუხედავად იმისა, რომ ეს კედელი ამისი პარალელულია, შეიძლება ცდობილება იყოს, იმიტომ რომ ესეა აშენებული. ნახოთ. ერთი. ორი. სამი და ოთხი. რვა რულონი მინდა. ყველაზე კარგი იქნება ვიყიდოთ 9 და 6. თქვენ რას იტყვით? ჰა? 9-6 ხო ჯობია. მე მგონი ჯობია. იმიტომ რომ აი ნუ რო კი რჩება შპალიერიდან, მაგრამ აქაც სხვაა, იქაც სხვაა. ერთი, ორი ჩავთვალოთ. ორი. ექვსი და ცხრა დამთავრდა. მორჩა ბაზარი. და ლაშამ თქვა 7 და 5-იო, 6 და 9 უნდა ვიყიდო. ჯობია დამრჩეს, ვიდრე დამაკლდეს. 6 9 6 9, ეხლა მე ვიდრე პასტასო დავწერო. 6 და 9, არა, პასტა რა თქმა მოდი. მე ზოგადად ხო მესენჯერში ვუგზავნი ხოლმე ჩემს თავს. 11 დაიწყო, ადექი ეხლა და წადი. 6 9 6 9 6 9, ხო 6 9 ხა. მე. ჩემ თავთან შევდივარ მესენჯერში და აქ ვგზავნი ხოლმე თუ რამე მინდა. 6 და 9. 5 და 7 ნამედანი ცოტაა. იმიტომ რომ არ მინდა ეხა აი აქამდე ეყოს და მერე აქედან სხვა მივაკრა. მოდი ეხლა თავპირი დავიბანოთ. აქ ნახე რა ხდება. და ეს იყოს იოანე შეჭამ დალევს ალბათ მერე იოანე სახლში ვყავ. 6 9, კაია, ჩავიწერი, აღარ აი. გავაღებ კარებს. ცოტა ხანში ამ ფარდის ჩამოხსნის ისიც იქნება და მომავალ წელს თუ რემონტი გავაკეთეთ, აქ რკინის კარით შევცვლი და მერე რაღაცა ბადე კარებები როა იმას გავაკეთეთ. აი ხა ფეხზე რო დაგადგა, მერე სად მიდიხარ, ჩემო მშვენიერო? სარეცხს არ აკლია, უფრო სწორად ვერ შეატყობ, რომ მოაკლდა რა. ვერ შეატყობ. მოიცა. წეღან ლიანა იყო და ხო გითხარით კიდეც და კანფეტები მაქვს ხოლმე. მოიტანა აი ეს. ჩემი მარაგის ცუკატები. გავხსნა, მაინც ბავშვები არ დაიწავდნენ. მოდი ახლა ჯობია წავიდე, ბაზრობაზე გავიქცე და რომ მოვალ მერე დავუგრი აქაურობას. ცუკატები დიდად არ მიყვარს, რო გითხრათ, მიყვარს მეთქი. მაგრამ ნინო შეჭამ. მე რა ტკბილი იყო? მწვანე ვნახოთ და ყვითელი. მგონია რომ მწვანეს მენთოლის გემო უნდა ჰქონდეს. გემო აქვს ეგ და ეგ. წავედით. რომელი საათია? და ვივარაუდოთ რომელ მარშრუტკას მივყვებით. 15 წუთიანმა გაიარა. 15 რო აკლია იმას გავუყვები რა. ეხლა 5 წუთში ფათაფუთი ჩაცმა დავიღალე ამ გაქცევით ჩაცმით ხალხო. გაჩერებაზე აღმოვაჩე რომ იუბკა უკუღმა მაცვია ხოლმე და თმებს იქ ვიკრავ ხოლმე. დავიღალე. 20 წუთის გვიან წავალ რა. 11-ს რო 15 აკლია მაგ მარშრუტკას გავყვები. ოკეი, მანამდე მაღლაც მივალაგებ რამე რუმეებს და უკვე გამზადებული შემოგიერთდებით. საერცხის მანქანას კი ვტოვებ, მაგრამ კაი ხანია წყალი არ დაწყვეტილა დაახლოებით თვის და სექტემბრის 20-ში თუ 22-ში მოვიდა წყალი და იმის მერე არ დაწყვეტილა და. მაგიტომ ეშინია ხოლმე, რომ ყურადღებით ვიყო ხოლმე მანქანასთან, რომ წყალი არ დავუწყდეს და იმედი არ დაწყდება ამდენი ხნის მანძილზე. არ დაწყვეტილა და წავედი ახლა მოვემზადებო. აი ესე რო არ წავიდე და წავიდეთ ბაზრობაზე შპალიერის საყიდლად. მანამდე მაინტერესებს რა შევარ მირეკავს, რას მეტყვის. ანუ რამდენიო? მე ხო 6 და 9 გავზომე, ის რას მეტყვის? დაველოდოთ. 41 წუთია. მიუხედავად იმისა, რომ ნიცა რა მინდოდა დიდი არაფერი თუ ბევრი არაფერი. ფანქარი მინდა თუ ვიპოვე თვალის. გავიღალე ხარ ხომ გაიქე გამოიქექი აღარა მაქვს გული. რატო ტუჩის პამადა მქონდა. ცოტა მუქი ეს არის ვითომ არ არის ეს. კაი ხო ვითომ ეს არის. აი ესა დაგდია. ის არ დამავიწყოთ რა. რა ქვია იმას? ეს აღარ გვინდა. რა ქვია იმას და ჩხილების მაგრად. ორი წუთი დავსხდეთ. ამოვიქაქ, ანუ ყორას ჯერ ჩავველი დაბლა და ამოვედი და მე ხო გითხარით კრემა არ იცის დილისა თუ საღამოსი. არ დაგინახე. ნაგე თემუს ისა როგორ მშვენიერი გამძლე ფერი მოუვიდა. არა, ამის წასმას აღარ ვაპირებდი, წეღან ხო წავისვი. მაგრამ ისა პირი დავიბარე და დამავიწყდა, რომ აღარ დამებანა რა და მაგრამ რას არ დავიბანდი წეღან ისე რომ გავიმტვერე იმ იმაში. თვალის მანქანით წავისვათ ალაგ-ალაგ, ვაიმე როგორი გასაწმენდია, ვერ ავხედავ. არ გამასწოროს მარშრუტკა. ვაიმე 43 წუთია ხალხო. გუშინ ვაჭმევდი იმებს, ქათმებს. წიწილებთან ვიყავი და დავხედე და იყო 9:28 წუთი, 30-ზე უკვე უნდა ვიყო ხოლმე გაჩერებაზე. ვიყავი პიჟამოთი და ხალათით. ვაიმე, სად გავიქნიე ის წიწილა, ის უბედური ისა. სად რო ნინო მომდეო იმით. სავარცხლით დეო თმებიო, მე ვუთხარი შვილო, წადი გაიქე რა თმები, რა დროს თმებია. ეს ჩემი მეტი კი არაფერი. ამაში არის პომადა რაღაცა სასიამოვნო ფერი და გუშინ უყურებდი რაღაცეებს რა ტიკტოკზე. და გოგომ წაისვა თვალზე სტაფილოსფერი და იასამისფერი ფანქარი როგორ უხდებოდა იცით? ძალიან. ამას ვიზამ. ტელეფონი ჩანთაში, თქვენც ჩანთაში და ფეხზე ჩავიცვა და გავიქცეთ. თმებს გარეთ სადღაცაში ვიკრავ. რაღაცა უნდა მენახა. TBC ბანკის ბარათის კოდი მაქვს დასქრინული ბარათის, ანუ რო შეიყვანო ის კოდი და 666. ოი, რა მინდოდა? ჩავდო ეს და წავედი ხალხო. გავიქცეთ. მოდით თქვენც ჩაგვსვათ. რომელი საათი? 48 წუთია. ნახეთ ღრუბლები რა ლამაზადაა. მოვაღწიეთ, მოვედით. ჯერ პირველ რიგში წავიდეთ ბანკში. გამოვაპროწიალოთ ფული. ოღონდ შპარიელს ლაშა ყიდულობს და მერე ისა დავანგარიშებ. იმიტომ რომ ეხლა საძინებლის ფულს უნდა მოვაკლო. გავძვრით. საყვარელი. სანამ კიდე დამავიწყდება, ჯერ წავიდეთ და ვიყიდოთ ისა. გრატენი. ეს ის შემთხვევა არის, აიო. სხვისი ბამბა რო ჩხრიანებს. რა შუაშია, მაგრამ დაახლოებით რა. ის შპალიერები რომლებიც ვნახე, ახლა არჩევ რა, ეხა მართლა ჰა ის არა გჭირს რომ ოი ეს როგორ ანუ არის, მაგრამ რაოდენობაში არ გქონდათ. ხო და აი ეგ სადღაც გამომაპროტიალეს, აქაც არის. 10 ფილად რა. ხო და აბა რა ვიცი, ვნახოთ. აი ეს ის შემთხვევაა, რომ შპალიერს რო დაგიფასებენ და სახლზე ძვირი რო ღირის, აი. ხო და ანუ ის კი არ ვთქვი, რომ ძვირია მეთქი. არ მომეწონა. აი. და მოკლედ წავედით. ავარჩიოთ იქიდან რისი საიდანაც შეიძლება რომ აირჩიოთ. იმიტომ რომ ფიზიკურად ვერსად ვეღარ ვიდივართ სხვაგან. Arem ne oldu sen girdin yanına adam diyor ben. მოედი. ანუ ისე დროს დავამთავრე მე. ყიდვა თუ რათა ქვია, რომ რაშა ჯერ ისევ სკოლაშია და მეთქი წამოვალ რა უნდა ამის იქამდე მithრევას. ორ პარკში ჩამიდო თან 2 4, სულ 15-ია. როგორი შავია სათვალი არა და არ არის შავი. ესე იგი, ბევრი ვარჩიე მართლა და რაოდენობაში არ ქონდათ. ხალხ რო არ ვიცი, რა ვიცი, ჩემ ჯიბზე დაწყდა ყველაფერი. ანუ რაოდენობრივად ის რაც მომეწონა იყო 3 ცალი, 4 ცალი, ხუთი არც ერთი არ იყო. ხო და რაღაცა ავარჩიე მოკლედ რა. ეს შეიძლება გვაქვს, მაგრამ მაინც წამოვიღე. ძველია ახალს იხმარ. მოკლედ ვიყიდე ორნაირია თუ ხო რა, ანუ ერთ მაღაზიაში იყო ცოტათი მეტი რაოდენობა, ანუ რაღაცეებს რო ავარჩევთ, მაგალითად რო გქონდათ 11, 15 რაღაც. ოღონდ იქაც ერთეულები ჰქონდათ მასე. მერე ვუთხარი, მოდი მითხარი შენ რომელი გაქვს 6, 7 და რომელი გაქვს 11, 12 და აი ესე ავარჩიოთ, ხო და ასე შევუხანოთ ერთმანეთს. მოკლედ, ცუდი არ არის. ანუ ისე არ გამომივიდეს, რომ ანუ რაც იყო ის წამოვიღე, არა, ავარჩიეთ. კაი ხანი ვარჩიეთ. ეს არის ღია ფერის, არ ვიცი რამდენად ჩანს ეხა მანდ. ღია დეკორი თუ რა, დეკორი არა მეორე, ანუ ღია ფერი, ძირითადი ფერი ეს არის. ყველაზე სასაცილო რა არის, იცი ხალხნო? მე ხო ცის ფერი არ მიყვარს, ლურჯი არ მიყვარს, ანუ ზოგადად ესე ვამბობ, არ მიყვარს მეთქი, მაგრამ რაღაცას რო ვაკეთებ, რაღაცას რო ვხატავ, ცის ფერი დომინირებს ხოლმე იმაში, აჰა, აი კარები მაგალითად. ფაქტი. ვიარე და ანუ ცის ფერი არ არის, მაგრამ წაუცისფრებს. ნუ მთლიანობაში ლამაზი ფერი იქნება და მუქი ტონისთვის იქით, სადაც მაქვს შიში იმის, რომ შეილე და ნესტი გამომძვინვარდეს. ვიყიდე აი ესეთი, ანუ ამას შევუხამებ და მუქ ლურჯს რა, ან მუქ ცისფერს რა, მეთქი არ მინდა, ძალიან ჩალურჯება არ მინდა, მართლა ეხ მასი არ მინდოდა. აი ესეთი რაღაცა გამოვა. ეხა ეს პრიალებს და კიდე არ ჩანს ისე რა და ანუ მოკლედ მთლიანობაში ძალიან ლამაზი იქნება და მერე ვიყიდი ფარდას, ოღონდ თეთრს არ რაღაცა უფრო კრემისფერს ან სპილოსწვლის ფერს რო ეძახიან აი ეგეთ ფარდას შევკერავ, გავუკეთებ და ეგ არის და ეგ. ეხა ამას აქ დავდებ. აქ შევსვამ, რომ ის ოთახი უნდა დავალაგო. ესა დავდო. ამას აქ დავდებ და აი და ეს ხო ცოტა მძიმე იყო, იმიტომ რომ ამაში იყო, ანუ მთლიანობაში წამოვიღეთ 15 ცალი. და ერთში იყო 7, ერთში იყო რამდენი გამოდის? 8. მძიმე იყო მარცხენა. 2:15 წუთია. წესით აი ამ დროს რო წავსულიყავი, ლაშას ჩამომაკითხავდა, მაგრამ იყოს რა. ანამ წერს, სად ხარ ქალბატონო? და ეხლა მესმის ხმა. ბაზრობაზე ვიყავი გოგონა, ამ წამს შემოვედი. ფატუნიას მოუწერია, მეხუთე კლასს მოუწერია. კლასელების ჩატში მოკლედ შაბათს ვიძვარით ბუნებაში, მერე რომ არ იყოს სამუდუროები არ ვიცოდით, ვისაც სურვილი გაქვს შემოგიერთდით. ნონა! ნონა შაბათს ქალაქში მივდივარ. წავედი ახლა გამოვიცვალო, ჩავდგე, სადღა მივდივარ ახლა წამოვიდე. ჩავდგე ფორმაში, თუ რაცა ქვია მაგას, ოჯახის ფორმაში და გაიქე და გამოიქე, გააკეთე. ივანე აქ არის თუ დაბლა ისევ მეცადინეობს. ანუ იყო დეკორი, ანუ დეკორი, მართლა ბევრი რაღაცა იყო დეკორი და ლამაზი იქნებოდა. მაგრამ ანუ მე ისედაც ხო დაახლოებით დავთვალე და მეტად ვთქვი, რომ ანუ 8 თუ იყო 9 წამოვიღე და 5 თუ იყო 6 წამოვიღე. ხო. ხო და დეკორი თუ გინდოდა ერთით მეტი უნდა წამოგეღო, კი, იმიტომ რომ იმას რო სახეებს ერთმანეთს დაამთხვე ყველა ვარიანტში რაღაცა გაგიფუჭდება არა, ანუ ბევრი დანაკლისი გექნება რა. ხო, ხვდებით როგორც მინდოდა რომ ეთქვა. ხო და მაგის გამო არ ავარჩიე დეკორი. და იყო ისეთი დეკორი, რომელსაც მიყენება არ უნდოდა, მაგრამ გაგიკვირდებათ და არ იყო რაოდენობაში, ჯანიც მაგათ დაეწვა. პირველ რიგში, რაც არ უნდა დამიწყებოდა ის იყო მაკრატელი, ერთი ჩემთვის, ერთი ბარბარესთვის. და ნეტა არ მინდა ჩემ მაკრატელს შეეხოს, ეს უნდა დავმალო. მოვქესტავ. დავმალავ ამას. რა ხდება ფისოებო? რა შემოვლაგავ? ვაიმე დედა ესე ბრალია მოვიდა. რატომ მოხედი დედაცი, ჰა? რატომ მოხედი აქ? შენ ხო აქ არ გიშებენ და რატო შემოხედი? ვაიმე ჩემი ტკბილი. ჩაგკოცნებ. გამოვიცვალეთ ხა და პირველ რიგში ისა, მოდი ყავა დავლიოთ. გაიქე, გამოიქე იყო, მართლა გაიქე. ერთგან მიველი. უბრალოდ შევათვარიელე და გადავედი სხვაგან. თითქოს არ მომეწონა. მერე მეორეგან რაღაცები რომ მომეწონა, იმ ბიჭმა იგივე მითხრა, რომ კაცმა უფრო სწორად, რომ ორი ან სამ-სამი მაქვს მეტი არაო და ტყუილა რომც არჩიო ვერ ანუ არ არისო რა და აზრი არ აქვს. მერე მოვბრუნდი იმ კაცთან, სადაც უბრალოდ შევათვალიერე და იმ კაცმაც მითხრა მაქსიმუმ ოთხები მქონდეს. რა იყო? ანუ ვერ ვუთხარი, მაგრამ მინდოდა რომ მეთქვა. მერე ერთგან მიველი და ანუ სულ მაღალფასიანები 15 18 20 და ეგ ჰქონდათ, არ მინდოდა ეგენი. და ერთი ქალია კიდე, ერთი ქალბატონთან მივედი და ვარჩიეთ და მეთქი დეკორებს გადავუღე სურათი ლაშას ჩავუყრი მეთქი, მაგრამ მერე გამახსენდა რომ ინტერნეტი არა მქონდა და იქაც ვერავისი გავტეხე. მერე მითხრეს რომ ზემოთაც არის, აი წეღან ზემოთ რო წავედი, სულ გავედი ბაზრობიდან და იქ რაღაცა უბრალო მოკვდავებისთვის არ იყო იშპარიელი. წამოველი უკან და ისევ ამ ქალბატონთან მიველი, მეთქი აი დეკორი, ანუ ორნაირი მინდა რა, ოღონდ ისეთი არა რომ ერთმანეთში ვსო ვყიდულობ თქო. ავარჩიეთ და არ იყო ხალხნო რაოდენობა არსად არ იყო. მაშინ მე ვუთხრა ეხა შედი საწყობში. რაოდენობა რაც არ გაქვს იქედან ავარჩიოთ თქო. ანუ არა ვარ ძალიან უპრეტენზიული რომ უი მე ეს არ შემიძლია, ან გინდა თუ არა ეს უნდა იყოს, შენი ჭირიმე სუფთად იყოს ოღონდაც და ლამაზად. ლამაზად იქნება. მოკლედ რაღაცა ოთხი თუ ხუთი სახეობა იყო, რომელიც და სულ ცისფერ ფერში და მეთქი არ მინდა ეგ, ნუ რაღაცა აქვს ცისფერი, მაგრამ ცოტა მუქი ტონი არა, აღარ ავიღე ცისფერი რა. ავარჩიეთ ეგ. მთლიანობაში ძალიან ლამაზი გამოვა, ზუსტად ვიცი, რომ ძალიან ლამაზი გამოვა. რას აკეთებ ტახტზე? ეხლა. ჭყალებს იმეშვებოდა. შენ არ გეჩხუბები, ჩემო ლამაზ როგორ იყო. აუ და ასე რა წამოვაპროტიელე მოკლედ. სერცხიც გამოირცვებოდა. ავაჩიე, წამოველი, გადამიკრა. 150 ლარი გადავიხადე და 15 ლარისა იყო ეგ წებო. ეხა მოვიქაქანე, არა მერა მოვიქაქანე, ჯერ საქმე მაქვს და მერე ფრჩხილების გაკეთება მინდა. მარშრუტკაში მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ ფრჩხილები არ გამომეჩინათ, ფრჩხილები კი არა თითები. ხო მართლა. ეხლა მარშრუტკაში ერთმა პიროვნებამ გადამიხადა ფული, რომელიც ვერ ვიცანი. თქვენი გადახდილიაო და ანუ ვერ ვიცანი. ვაიმე რატომ მეთქი ესე ვკიდო? გავიბენი მეცა და დიდი მადლობა ეხლა ხო ჩემი მეგობარი იყო, ჩემი ნათესავი პირველ რიგში მარიტა და მეთქი იმისთვისაც ისედაც უნდა გადამიხადა რაღაც და მადლობა მოუხადა, ვერ ვიცანი. ეხლა არ ვიცი თუ მიყურებ. მადლობა დიდი. ისე დავიბენი უცბად რა. კიდევ და კიდევ მართლა მადლობა და ჩამოვედი ეგრე. ხო, ვფიქრობდი ხა მეთქი მაშინ გადაჭედულ მარშრუტკაში მეთქი რომ მივალ ეს სად დავალაგო ეს ორი პარკი დიდია, ბევრი არაფერი, მაგრამ მაინც რა, ხან თუ ძალიან ჭედოა ხოლმე, ვერ ფიზიკურად ნემსს ვერ ჩააგდებ და აა ისა უკან არისო ადგილი რომ გამყიდველი მეთქი. მძღოლს ვკითხე უკან არის თქო იმაში ბაგაჟნიკს თუ რას ეძახიან. აბა ნახე არ ვიცი ზუსტადო და შევაკონციალე იქ და მე წავედი. ისე რომ მშვენივრად ვიმგზავრე, ეხლა არის 2:20. რა დღეა ხუთშაბათი. 2:20-ია და უკვე სახლში ვარ, შპარიელიც ადგილზე მაქვს. ხო და წავედი ეხლა, გამოვიცვალ. წევედი. გამოვიტანე ფულიც. კიდე კაი გამოვიკვეთე, ვერ გადავიბიდე. ეხლა გამოვიცვალეთ და ჩავიდეთ ნახოთ ტერიტორიაზე რა ხდება. და შევუდგეთ საქმეს, ეზოს დაგვას. ამას რა უნდა აქ? ამან იცის რომ ამ ოთახში არ უნდა შემოვიდეს, მაგრამ დღეს ძალიან გაბლატავებულია და ყველგან შემოვიდა ეს ქალბატონი, ყველგან შემოვიდა ქალბატონი, ქალბატონი. მე გითხრა ხო? იმი ერთი ბეწო არის ხალხნო, ერთი ბეწო. თვალები დაფუჭეთ. კარგად..